საქართველო დღეს რამდენიმე ქვეყანასთან ერთად სირიის წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციას შეუერთდა. ამის შესახებ განცხადება ევროკავშირის ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელდა. ევროკავშირის წევრი 27 ქვეყნის სადარაო საქმეთა მინისტრებმა 23 ივლისს მიიღეს გადაწყვეტილება სირიისთვის შეერაღების მიწოდების კუთხით ემბარგო დაეწესებინათ. შეთანხმების მიხედვით ევროკავშირი შეამოწმებს იმ გემებს და საჰაერო ხომალდებს, რომლებიც ეჭვმიტანილები იქნებიან სირიისთვის იარაღის მიწოდებაში. სანქციის მეჩვიდმეტე მუხლით სირიელი ფიზიკური და იურიდიული პირების საკმაოდ დიდ წრეს ევროკავშირის ტერიტორიაზე შესვლა ერთძალება და მათი აქტივები ევროპაში გაიყინება. შავსიაში სირიის 52 კომპანია და 155 მოქალაქე მოხვდა, ინფორმაცია სააგენტო IBN-ი არცელებს.